სხვანაირი ან რაღაცა. პირდაპირი გაგებით ნაგავია, იმიტომ რომ მე პატრონე ვისროლეო ეს ვაზნებიო, აი მაგის ვაზნებიო და 10-დანო 3-აო ის ქნაო, რა ქვია, არ გავარდაო რა. ეხლა წარმოიდგინეთ, პისტოლეტი გაქვს, თავი კაცი გონია, რაღაცა შარში ჩავარდი და გამოწე და არ გავარდა. შეიძლება ადამიანმა იცოცხლო და საერთოდ არ დაგჭირდეთ იარაღის გამოყენება, მაგრამ რო დაგჭირდეთ და მაშინ არ გაისროლოს რა უნდა ხართ. ამიტომ ვიძახი რა. იაფია 91 რიღის აი ეს ნაგავი, აი მოდი კიდე ერთხელ გაჩვენებთ. აი ჯობია იყიდოთ ან ჩეხური, ან იტალიური. ან ბრაზილიური, ან რა ვიცი რა, მოკლედ აი ეს არ იყიდოთ რა. ეგ არის მართლა ნაგავი და უვარგისი ტყვიები. მჭიდს რაც შეეხება, მჭიდი არის მაგარი ყოჩაღი. რკინისა არის, ესეც რკინაა, დარკინული პლასმასის რაღაცა ეფექტი აქვს ამას რა, აი აქეთ. აი აქ გაჩვენებს, რომ ეს მახარებს ნახრეტები აქვს გატენილი, რომ ბოლომდე გაჩვენებს, რომ 13-ვეაო, აქ წითელი ფერის ისა აქვს პლასმასი, რომ დაინახო შიგ ტყვია დევს თუ არა. მოდი ახლა მე სამ ტყვიას ჩავდებ და თვითონ შთაბეჭდილებას გეტყვით როგორ ის იყო. ხო, რა უნდა გეტყვათ, მე პისტოლეტის მსროლელი და დათო.